carpet sau... დღეს 1 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს ახალგაზრდული ცენტრის ინიციატივით იმართება რესპუბლიკური საბავშვო პლენარი, სადაც 20-მდე სამხატვრო სკოლა მიიღებს საქართველოს მასშტაბით მონაწილეობას. ყველანი ჩამოდიან ქუთაისში 10 დღის განმავლობაში სხვადასხვა რეგიონები და ბავშვთა უფლებების თემაზე ბავშვები შექმნიან ფერწერულ ნამუშევრებს. 10-ში გამართება შემაჯამებელი გამოფენა და კულტურის სამინისტროს წარმომადგენელი დააჯილდოებს გამარჯვებულ ბავშვებს. მე ულოცა ბავშვებს დღევანდელი დღეს 1 ივნის და ბევრი პირველი ისი ყოფილიყოს და ყველაფერი კარგად ყოფილიყოს ბავშვებს.